რიჟვაძესთან კომუნიკაცია არის საკმაოდ შეზღუდული ოჯახის წევრებისთვისაც დაუნიშნეს ორთვიანი საკმაოდ მკაცრი ფსიქოლოგიური მკურნალობა. მხოლოდ ბავშვებს აქვთ ცოტა ხნით შესვლის უფლება. ალექსი ახვლედიანი, რომლის იარაღითაც თორნიკე რიჟვაძემ თვითდაზიანება მიიყენა მედიასთან პირველ კომენტარს აკეთებს. მან შემთხვევის დღეც გაიხსენა. მესმის ტელეფონის ზარი. გამოვედი დავხედე თორნიკე რედას. ავიღე ყურმილი ხო ზმო გისმენ ხმა არ გამცა. რო არ იღებდა გამოვედი ინსპექტორად რომ რა ხდება რა და. ნუ მე თქვენ გასროლის ხმა არ გაგი. არა ძალიან თქვენ წაიყვანეთ საავადმყოფოში როგორც გონზე იყო თუ არ იყო? არა გონზე არ იყო. კალიგრაფიული ექსპერტიზის დასკვნით თორნიკე რიჟვაძის პიჯაკიდან ამოღებული წერილი მისი დაწერილია. ინფორმაცია მედიას ალექსი ახვლედიანის ადვოკატმა მიაწოდა. ლალი აბციაურის თქმით, სამხარაულის ექსპერტიზის დასკვნა მას რამდენიმე დღის წინ გადაეცა. პროევროპულ აქციაზე დაკავებული 8 პირის საქმეზე მოსამართლე თამარ მჭედლიშვილი განაჩენს სავარაუდოდ 2 სექტემბერს გამოაცხადებს. დღევანდელ სხდომაზე დაცვის მხარემ დასკვნითი სიტყვა წარმოთქვა, საბოლოო სიტყვა თქვეს თავად ბრალდებულებმაც და კიდევ ერთხელ განმარტეს, რომ თავს უდანაშაულოდ ცნობენ. 2 სექტემბერს უნდა გამოცხადდეს ნარკოდანაშაულის ბრალდებით დაკავებული ანტონ ჩეჩინის განაჩენიც. მარნეულში სოფელ ყიზილაჯლოში ნომერ 2 საჯარო სკოლა გაძარცვეს. მოპარულია 1 კომპიუტერი და პრინტერი. ინფორმაციას მარნეული ნიუსი ავრცელებს.